მოგესალმებით, თქვენ უყურებთ სანაიას ეთერს და დღეს უკვე კვირის ბოლოს ჩვენ ვაჯამებთ კვირის განმავლობაში სტიქიის შედეგებს, ასევე საუბრობთ მიზეზებზე და იმაზე, რაც ამ დღეების განმავლობაში ხდებოდა თბილისში, თბილისის ქუჩებში. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენი სტუმარი იქნება საბურთალოს რაიონის გამგებელი, გადაცემის მეორე ნაწილში კი უმასპინძლებთ მოხალისეებს, რომლებიც აი პირდაპირ თბილისის ქუჩებიდან მოვლენ დღეს ჩვენ სტუდიაში და მოხალისეები მოყვებიან თავიანთ შტაბეშტილებებს, თავიანთ შეხედულებებსა და მოსაზრებებს და ამ ყველაფერს მოვისმენთ ამ სტუდიაში. ახლა კი ბექა მიქაუტაძეს, საბურთალოს რაიონის გამგებელს მივესალმები. დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში კიდევ ერთხელ მინდა უთანაგრძნო მთელ საქართველოს. ეს არ იყო ერთი ან ორი ოჯახის ტრაგედია, რამოდენიმე ოჯახს, ეს იყო ყველაფერი ტრაგედია და მართლაც დიდი უბედურება დაგვაწლა თავს. მაგრამ ნუ სამწუხაროდ მოხდა, რაც მოხდა. როგორც უკვე რამოდენიმე ჯერ ითქვა, ჩვენ სამწუხაროდ ადამიანებს ვერ დავაბრუნებთ ამ ქვეყანაზე, თორე დანარჩენს ყველაფერს მოაგვარებთ და ყველაფერს მოახერხებთ. გამოსავალი ყველა სიტუაციაში, თუმცა სამწუხაროდ დავკარგეთ ამდენი ადამიანი. ბატონ ბექა, მე-6 დღეა დღეს სტიქიიდან და დღეს ამ მე-6 დღეს რა არის ყველაზე მთავარი საკითხები, რაც უკვე პრიორიტეტულია, რომ აი ამ დღეებში აუცილებლად უნდა გადაიჭრას, რა საჭიროების წინაშე დგას ზოგადად ხელისუფლება და კონკრეტულად თქვენი რაიონის გამგებლობა? კი ბატონო, ზოგადად გეტყვით იმას, რომ პირველივე დღეებში დაიგეგმა კონკრეტული სამუშაო პროცესი, სამუშაო გეგმა, შეიქმნა კომისია. ვიყავით სრულ კოორდინაციაში, არამხოლოდ მარტო მერიის სტრუქტურები, არამედ მთელი მთავრობა იყო ჩართული ამაში. ქონდა კოორდინაცია ყოველდღიური, ყოველწუთიერი. დაიყო ზონებად თბილისის სტიქიის ზონა, ერთ-ერთი ზონა იყო საბურთალოსი, რა თქმა უნდა, თუმცა საბურთალოს რამოდენიმე დაიყო, ზოოპარკი ცალკე ზონად გამოიყო. დაინიშნეს შესაბამისი ხელმძღვანელი პირები ამ შტაბების და ყველას ქონდა თავის დღის წესრიგი და ამ დღის წესრიგით მივდივარ დღესაც. მე შემიძლია მოგეხსენოთ საბურთალოზე და ჩვენს შტაბში როგორი სიტუაცია და დღეს სადავოთ. ანუ ჩვენი ძირითადი ლოკაციის ადგილი იყო, ეს არის ჩიქოვანის ქუჩა, სამი კორპუსია ძირითადად აქ, სადაც აი ძალიან ცუდი სიტუაცია დაგხვდა, რომ მივედით პირველ სართულები და სარდაფები საერთო დატურილი იყო, ადამიანები ცხოვრობდნენ პირველ სართულებზე, რომელიც დღეს ჩვენ გასახლებული ყო სასტუმროებში არიან დროებით და ამ თემაზე თუ გამოგვიგენებით გესაუბრებით, თუ რას ვაპირებთ ამას დაკავშირებით. იყო აურაცხელი რაოდენობის მანქანები შიგნით შლამში მოყოლილი, დღემდე მიდის ამ შლამებიდან დაცლა სარდაფების, რა გვეხმარება როგორც მოხალისეები, ასევე ჯარი და დიდი მადლობა მინდა უთხრა მათ და მათ კიდე ცალკე შევეხები, იმიტომ რომ ეს იყო რაღაც სასწაული, რასაც ეს ბავშვები, ეს ახალგაზრდები აკეთებდნენ და დღემდე ჩვენს გვერდით გადან 24 საათის განმავლობაში საბურთალოს შტაბი იყო, ფუნქციონირებდა, ხელი ხაზი ფუნქციონირებდა პირველივე წამებში, როგორც კი მოხდა ეს ტრაგედია. ჩვენს Facebook გვერდზე გამოვაქვეყნეთ ეს ინფორმაცია და სადღაც 50 ახალგაზრდა იმღამესვე იყო, უკვე მოდიოდა საჭირო ნივთება, აი სრული მობილიზაცია იყო და ეს ბავშვები დღემდე არიან იქ და დღემდე გვეხმარებიან ამ გადანაწილებაში. საკვები იქნება, ტანსასმელი იქნება თუ ნებისმიერი სხვა. რაც შეეხება სამუშაოებს, სამუშაოები მიმდინარეობს ერთი ლოკაცია ჩიქოვანი, მეორე კოსტავას 303 ნომერი, რომელიც ძალიან რთულ სიტუაციაშია, თუმცა ეზოს ნაწილი გაუწმინდეთ უკვე და დასრულდება ეზო ძალიან მალე, თუმცა სარდაფში გვაქვს პრობლემა, აი რაღაც რამოდენიმე 1000 ტონა წყალი დგა ქვემოთ, წყალი ამოუცალეთ, თუმცა შლამია მოსასვლელი და იქ ჯარი მოხალისეებთან ერთად მუშაობთ. ეხლა ამ წუთებში თავდება, მე მგონი ხოლედილიდან ისევ ადრე. აი ძალიან საინტერესოა, ასევე სოფელი დიღომს მინდა შევეხო, იქ დიღმულა მდინარე ადიდა და რამოდენიმე ოჯახი სრულად დატყორა, იქაც მდინარეობს სამუშაოები, ასევე რამოდენიმე ქუჩა, რომელიც დასუფთავდა უკვე. მოკლედ სტიქია მარტო ეს ვერეს ხეობა არ იყო, სამწუხაროდ ჩვენთან იყო კიდე სოფელი დიღომი, სადაც დიღმულადიდა და რამოდენიმე ოჯახი დაგვიზარდა. საინტერესოა ფინანსური თვალსაზრისით, ესე იგი რაიონის ბიუჯეტს, გამგებლობას თვითონ რა თანხების გაღება მოუწევს დამატებით, ეს თუ არის დათვლილი და როგორ ხდება ამ თანხების განაწილება? ეს გეტყვით, ანუ პირველ რიგში მინდა თქვა, რომ 100% შემთხვევაში გაქვს, როდესაც ქართული ბიზნესები ამესიაც ამაკ წამოღებული, მარტო საბურთალოს რაიონში სადაც 56-მა ბიზნესმა და 14-მა კერძო მოქალაქემ დარეკა, შემოგვეხმიანა და გვითხრა აგვეთქვა თავისი სურვილი, თავისი ინიციატივით, თუმცა ისიც რომ შექმნილი არის ფონდი, რომელიც განიკარგება
ტრანსპარენტულად ღიად, ანუ აქ არ იქნება რომ ვიღაცა ბექამი ქავდაა დაждდება და გადაწყვეტავს ვის რა მისცეს და როგორ არა. აქ ჩაერთვებიან საერთაშორისო ორგანიზაციების სპეციალისტები, რომელიც ამ კუთხით არიან სპეციალიზებული და დღეს პირველი შეხვედრა იყო გაეროს ექსპერტები, იყო სხვადასხვა თელეჯიბის ექსპერტები, ასე შემდეგ მერიაში იყო შეხვედრა ვიცემერთან ბატონ დიმიტრი კუსიშვილთან და შემოყალიბდა სპეციალური ჯგუფი, რომელიც შექმნის ამ სწორ სტრატეგიას, სწორ მექანიზმს თუ როგორ უნდა მოხდეს. ეს ერთი მხარე. მეორე მხარე არის ის, რომ ისეთ 10 მილიონი უკვე გადმორიცხულია, არის შექმნილი სპეციალური ფონდი დახმარების, ოღონდ ეს არის ფონდი, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ გავასუფთავოთ ქალაქი ამ შლამისგან, ანუ მანქანები ვამუშაოთ, დავიწყოთ რეაბილიტაცია და შეკეთება სახურავების, მაგალითად რომელიზაციანდა და 30 გვაქვს ეგეთი ამ ეტაპზე აღრიცხული და ასევე 24 სახლი ბინა, რომელიც საერთოდ წაწალე კაწკალმა დაიხსნა ჩავაბაროთ ამ ხალხს, რომ გავარემონტოთ და ისე მივცეთ. აი, ეგეც საკითხებში. ასევე არის საკითხები, რომ სანიაღურ ექსელები სასტრაფო რეჟიმში, რომელიც ფორს მაჟორშია, ხა გასაკეთებელი, ესე ის უნდა აღვადგინოთ. ასევე უნდა გავაკეთოთ საყვენი კედლები, რომ არ გამეორდეს ჩამოშლა. მე აი პატარა ჩანაც გავაკეთებ, აგა გადაუხოვ თემიდან და ვიტყვი, რომ საავთავო საერთოდ გამგეობა პირველივე დღეებში, რომ მოვედით, გავაკეთეთ ისო დაუკვეთეთ გეოლოგიური კვლევა. და შევისწავლეთ საავთავოს რაიონში ეს მთები, რომელიც უცხოდა. პირველივე კედელი ფორს მაჟორში გავაკეთეთ ჩიქოვანის ქუჩაზე. რომელმაც მინდა გითხრათ ეგრეთ წოდებული გრეკების უბანი გადაარჩინა, იმიტომ რომ დღესდღეობით იქ 8 ეს აქვს, აქვს საყდენი კედელი, რომელიც მთის შლას უშლის მოშובה. აი გეოლოგები, გეოლოგები ახსენეთ თქვენს რაიონში რა არის კიდევ სარისკო ზონები, რომელსაც სასტრაფოდ ჭირდება. გეოლოგიური კვლევის შუალედური პასუხები ქონდა, საბოლოო პასუხი ოფიციალურად დასკვნას. აი თუმაგერად იყალთოსთა იყო პრობლემა და იყალთოსთაზეც გამაგრებები მიდის ეხა ამ წუთებშიც და ისაც გადარჩა მაგას, მინიმუმ 5 სახლი დაინგრეოდა ამ წვიმის დროსაც. არის რაღაც პრობლემატური ადგილები, არის კიდე გვინდა კვლევა გავაგზავნოთ და სრულად მოვიცვათ ყველა ხევი, რომელი ხევიც ჩამოედინება საქართველოს ტერიტორიაზე, რომ ვიყო დაზღვეულები ესეთი იმისგან, რომ ჩვენ არ გვინა ისე ეს კიდე ხელი შეუწყოთ ჩვენი გასაგებია. მე მაინტერესებს, აი თქვენ თანხა ახსენეთ, ეს ზარალი საერთოდ მიახლოებით მაინც თუ არის დათვლილი თქვენს რაიონში და ეს თანხა რამდენი შემოვიდა? არა, ეხა გეტყვით, ეს საქართველოს ცალკე რა თანხა არ შემოდის, ეს ცენტრალიზებულად მოიყვეს და ცენტრალიზებულად დაიხარჯება, რაც კერძო იმიდან არის, რა ქვია, სექტორიდან შემოსული და ბიზნესებიდან, რაც აი ეს ინიციატივა რაც არის. თქვენ თქვით, რომ ეს არის ისია, ვინც თქვენთან დარეკა უბრალოდ. თქვენთან დარეკა და გამოთქვა თავისი პოზიცია, რომ ჩვენ დავეხმარებ და ამ ხალხის კიდე რამდენი მონაწილეობა საკვები შემოწირა ზოგმა აი დღემდე უზრუნო ყოფს სასტუმროში გასახლებული ჩვენი 15 ოჯახი, 60 ადამიანი, 18 ადამიანი, რომელიც ყავს სასტუმროში განთავსებული, მათ მოვლა პატრონობაზე იღებენ შეფებას, ხელი სადილი მოაქვს, ოგი სხვადასხვა სახის სერვისებს ახურება. და ამ ყველაფრის ორგანიზება გამგეობაში. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ გახდება, რომ არ გვინდა რომ არასტორი კომუნიკაცია იყოს, მაინც გვინდა რომ იყოს ყველაფერი სწორად კოორდინირებული და სწორად განხორციელებული. ახლა რამოდენიმე ბავშვი ერთ-ერთ ორგანიზაციამ გაუშვა ქობულეთში, რამოდენიმე დღით, რომ ეს სტრესი გადალახოს და მე ცოტა ხანი დაისვენოს. მინდა გითხრათ, რომ ძალიან სერიოზული ინიციატივა მოდის ქალაქის მერიისგან. ჩვენ ვაკეთებთ პორტალს, ანუ ეგეთ წოდებულ ვებსაიტს, ანუ რამოდენიმე დღეში გაიშვება ეს, უკვე დამუშავება მიდის, სადაც თითეული ოჯახის პორტფოლიო შეიქმნება. ანუ აი მაგალითად მე მაგს ყველა ჩვენ ძირითადად ვაკეთებთ სამართლოზე მოხდა ეს ნიქია და ჩვენ ორი რაიონი ვართ ძირითადად სხვაგანაც მოხდა, მაგრამ ქვით პორტფოლიოს ანუ თითოეულ ოჯახზე. ანუ აი მაგალითად ერთ-ერთი ოჯახი ნომერი 1 საკუთარ მისამართი სამდებარეობს. შემდეგ სახელი გვარი, პიადობა, ტელეფონი, ოჯახის წევრების რაოდენობა, ეს ოჯახის წევრების წლოვანება. შემდეგ უკვე რა დაკარგა ამ ადამიანმა, ჩვენ კვლევა ჩავატარეთ და დავისაუბროთ ამ ხალხს და რომ ამოსებულია ლამის, სხვადასხვა ავეჯი, საოჯახო ნივთები, საკომპანსო ტექნიკა, ანუ ვადგენთ რომ ამ ადამიანებს სახს რომ მივცეთ და უშოთ, ხო, რა ჭირდებათ კიდე? შედგება მთლიანი დატაბაზა ამ ხალხის, ანუ თითეულ იმ 100 ოჯახს, რომელიც დღეს არის უსაკარო დაჩენილი, ესე რომ ვთქვათ, 100-ი ესეთი ფაილი შეიქმნება, სადაც თქვენ შეგიძლიათ შეხვიდეთ ნებისმიერ ადამიანს ინტერნეტში და ნახოთ, დააკლიკოთ ერთ იმას, აკე ფანჯარას და იქ ნახოთ რა საჭიროებებია ამ ოჯახს. თქვენი დაპირება არის ის, რომ ამ ადამიანებს ამ პრობლემებს მოუგვარებთ? უსახკაროთ არ დარჩება არავინ. არ დარჩება არავინ უსახკაროთ. კი. და სხვა საკითხები მაგალითად ვიღაცამ სახლი არ დაკარგა, მაგრამ სერიოზულად დაუზიანა ამ შემდეგ. აი, განახევთ ახლა სიას, რომელთაც ჩვენ უკვე გეოლოგები გავუშვით, ანუ სახლებში, რომელიც სია გვაქვს და შემოდის ცხელ ხაზზე, შემოვიდა ეს ბოლო 3 დღის განმავლობაში, 4 დღის განმავლობაში შემოდიოდა ზარები.
ჩვენი საუბნო სამსახურები მიდიოდნენ, ამოწმებდნენ, იქ მიდიოდა გეოლოგი, რომელიც ამოწმებდა ფუნდამენტის თავშე სახურავის სახურავი მოხსნა რა ამ სტიქიამ და გააფუჭა. ჩვენი გეოლოგი მიდიოდა იქ და ამოწმებდა, რომ სახურავი რა გააფუჭა, იქ ფუნდამენტი როგორი არის, ღირს თუ არა საერთოდ ამის სახურავის დაკეთება, ანუ თუ დასაშლელია სახლი, გვეუბნებოდა ეს სახლი დასაშლელია და ამ სახლს დავშლით და ავაწყობთ, აუშენებთ, ან შეფსესია შეთავაზებას გაუკეთებთ, ისე არ დავტოვებთ ადამიანს რა. თუ შესაკეთებელია გენმაქსია, რომელიც შესაკეთებელია და უკვე კონტაქტორის გზაშია და რამოდენიმე დღეში დაიწყება, დღეს ხვალ უკვე დაიწყება სამუშაოები, ანუ ამას ყველაფერს ადამიანებს ჩვენ შეუკეთებთ. სადაც გასაკეთებელია. აი კიდევ ერთი საკითხი იყო ბატონ ბექამ, მაგალითად ზოგიერთ ოჯახს და ადამიანს ჰქონდათ კრედიტები ბანკებში, თითქოს ითქვა რომ მათ დაეხმარებოდნენ იმაში, რომ არ დაეფარათ, ანუ არ ქონდეთ გადასახდელი, ან გადაუვადდეთ, ან რესტრუქტურიზაცია მოხდეს. ჩემი კომპეტენციიდან გამომდინარე, მაგაზე საუბარი ცოტა ის იქნება. მაგრამ მოსახლეობა თქვენ დაგისვამთ ამ შემთხვევაში. არა, ვიცი, ვიცი, მე მესმის, გასაგებია, თუმცა გაჟღერდა ესეთი ისე, თუმცა მე ამას ვერ დავადასტურებ და ვერც ვარყოფ, იმიტომ რომ ეს ჩემს დონეზე არის. კი ბატონო, ერთი საკითხი მინდა კიდევ საერთოდ ყველა სტიქიური უბედურების თუ სხვა სახის უბედურების შემდეგ რჩება რაღაც გამოცდილება. რა გამოცდილება მიიღო ხელისუფლებამ, რა იყო მაინც ხარვეზები? ფიქრობთ თუ არა, რომ რაღაცები გამოსასწორებელია, რაღაცები არის უფრო მეტად დასახვეწი იმისთვის, რომ ვთქვათ, რაღაც პრობლემები, რაც შეიძლება თავიდან ყოფილიყო არიდებული, კოორდინაცია როგორი იყო და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, დაცხრება ხა ეს ემოციები და ჩვენ უკვე ცხელგულზე, საკუთრივ ცივგონებაზე, უпростоრად რა დაცხრება ეს ხელიგულები, ეხაც მაგ რეჟიმში ვარ, მინდა გითხრათ, რომ იმ დღის მერე არც ერთ ჩემ კოლეგას თანამშრომელს, არც ერთ მერის არ მაღალჩინოსანი იქნება თუ ჩვეულებრივი კლერკი დამიჯერეთ არ გვიძინიან. და 24 საათის რეჟიმში ვარ ქუჩაში, 24 საათი ვარ რეჟიმში ვარ, აი კოორდინაციაში ერთმანეთთან, რომ რამე არ გამოგვჩეს, რამე არ დაგვჩეს, უყურადღებო და სულ აი მართლა 24 საათი რეჟიმში ვარ. თანამშრომლები უკვე ძალით ვაგდებ ხოლმე სახლში 2 საათით მაინცო დაისვენონ, რომ იმიტომ რომ ადამიანს რესურსი აქვს. რა თქმა უნდა, ცივგონებაზე დავჯდებით და გავანალიზებთ ყველაფერს და ნახავთ, სად იყო სუსტი გოლი, სად იყო ძლიერი გოლი. თუმცა ერთი მინდა ვთქვა, მე მგონი თბილისმა დაინახა და თბილისმა შეხედა იმას, რომ ჩვენი მხრივ ყველაფერი მაქსიმუმი იდებოდა იმისთვის, რომ ეს სტიქიის შედეგები მაქსიმალურად მალე ყოფილიყო აღმოფრული და ჩვენ ამ ეტაპზე ამ მოცილებამდე ვერწუნეთ, რომ მართლაც ბევრი გავაკეთეთ, თუმცა ეს არ არის საკმარი, რა თქმა უნდა, სამუშაო კიდე ბევრი. აი თქვენ თქვით გეოლოგი, კოორდინაცია რაც შეეხება ყველა სამსახური მერიის და არა მხოლოდ მერიის, მთელი მთავრობაც ჩართული იყო, ყველა სამსახური ვიყავით კოორდინაციაში და ერთმანეთის დახმარების პრობლემაში, რა ქვია, ყველას გადაინაცვლა თავიდან ფუნქციები, ანუ პირველი მეტრიდან გადაინაცვლა ფუნქციები და ყველა აკეთებდა თავის საქმეს. სად იყო, როგორ გამოვიდა და სად როგორი სიზუსტე გაკეთდა, ამას ცივგონებაზე გავაანალიზებ, თუმცა ჩემი გადმოსახედიდან მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ კარგი იყო კოორდინაცია და ჩვენი რეაგირებები საკმაოდ ადეკვატური იყო. არ ვიცი, თუ გინდება შეეკითხეთ მიდმიძადით სასტუმროებში და იმ ადამიანებს, ვინც ჩვენ გავიყვანეთ სასტუმროებში, ევანთ ერთი ღამე არ გაუთანებია. კი ბატონო, ვიდრე დავასრულებ ჩვენ საუბარს, მე მინდა კიდევ ერთი შეკითხვა დაგისვათ. ეს ეხება ზოგადად მშენებლობებს ქალაქში. ბევრი სპეციალისტის აზრით არის მშენებლობები ხშირად სტიქიური. მაგალითად სვანიძის ქუჩასთან დაკავშირებით ბევრი სპეციალისტი ამბობს, რომ იქ საერთოდ არ უნდა ყოფილიყო, და ვთქვათ, საცხოვრებელი სახლები და ასე შემდეგ. უნდა კონდეს თუ არა დედაქალაქს გენგეგმა, როდის ექნება ეს გენგეგმა და თქვენ რა მოსაზრება გაქვთ ამ საკითხებზე? არის თუ არა თბილისში თქვენს რაიონში ისეთი ადგილები, რომელსაც სასწრაფოდ ჭირდება გადახედვა? აი მინდა გითხრათ, რომ გენგეგმა ეს არის კონსტიტუცია ქალაქის. დიახ. რომელიც ქალაქს თუ არა, ის არის უკონსტიტუციო ქვეყანა, ჩათვალეთ რა. ა ჩვენ დავიწყეთ ამ გენგეგმაზე მუშაობა და გენგეგმა ეხლა მოყოლებულმა რომ გაიგოს, ეს არ არის რაღაც დოკუმენტი, რომელსაც სამ დღეში ვიღაცა დაწერს და კალიტა გენგეგმა მაქვს, არა, ამას უნდა წლები და ამას უნდა დეტალური მუშაობა, თითო პატარა სუბ რაღაც იმაზე, რა ქვია, მიმართულებაზე და აი პროფესიონალების ჩართვა, უამრავი რესურსი ატაცახარჯი, უამრავი თანხა, უამრავი დრო, უამრავი კვლევა და ასე შემდეგ. დატაბაზები არა გვაქვს, ჩვენ არ ვიცით რა არის სათრა მილი გადის. ეხლა ვაკეთებ ჩვენ და ყველა ჯეო იმას ვაკეთებ, რა ქვია, გის სისტემებზე დავყავს ყველა ვთხოვეთ რა, ეს იქნება ეს მომავალში თქვათ, რაც დღესაც ვაკეთებ, რაც უნდა აშენდეს, რაც მოведით, ჩვენ
ვზრუნავთ იმაზე, რომ აი სისტემები რაღაცნაირად მოუყავთ. მე მოგიტანთ ერთ მაგალეს და ამის მერე როგორც გინდათ ისე ვიმჟებოთ რა. რომ მოვედი, გავხდი გამგებელი, მოვიდა ადამიანი და მეხვეწებოდა დასრულებულ კორპუსში, რომელიც დასრულებული იყო და უკვე რემონტები ჰქონდა გაკეთებული, როგორმე წყალი შემაყვანა და კანალიზაციაო. ანუ ადამიანმა შეძლო სახლის აშენება, სადაც გათვლილი გეგმაც არ იყო, როგორ შესულიყო წყალი და როგორ შესულიყო კანალიზაცია. რაზე უნდა აგეგმაზე უნდა ვილაპარაკოთ? და რა სხვა სისტემებზე და რა იმაზე. ვცდილობთ პირველი ვიდეოდან მოსვლისა რა, გავიდა 8 თვეს, ოქს ბევრი გონია, მაგრამ გენგეგმისთვის და ეგეთი პრობლემების მოგვარებისთვის ეს არ არის ცოტა. არ არის ბევრი დრო. ეს ძალიან ცოტა, იმიტომ რომ პირველი ვიდეოდან ზრუნავთ იმაზე, როგორმე ეს სისტემა მოვაგვაროთ ისე, რომ სახლი რო შენდება, კონდეს პარკირება, კონდეს გარეკრეაციული ზონა, კონდეს ადაპტირება, კონდეს ნებისმიერ, რაც დევს ხოლმე, იდო ხოლმე იმაში, რა ქვია, ვითომ კანონში და წესებში, მაგრამ არ სრულად ვიდრე გენერალური გეგმა ექნება, ვთქვათ, ქალაქს. ფიქრობ თუ არა, რომ აი მშენებლობები, ან რომელიც ჯერ არ დაწყებულა, მაგრამ ნებართვა გაცემულია, ეს ყველაფერი უნდა გამკაცრდეს, ვიდრე გენერალური გეგმა ექნება. ეს იყო თუ არა ძალიან სერიოზული მაგალითი, თუნდაც ხელისუფლების, დედაქალაქის ხელმძღვანელობისთვის, რომ კატასტროფის შემთხვევებში ასეთი დიდი არ იყოს ხოლმე, ვთქვათ. კი ბატონო, და მე გითხარით კიდევაც მაგალითი იმისა, რომ საბურთალოზე აი ესეთმა მიდგომამ გრეკების, ეგ ეწოდებული გრეკების უბანი, ჩიქოვანის ქუჩაზე ზემოთ გადაარჩინა იმას, რომ დღეს ის არ იქნებოდა. იმიტომ რომ ჩვენ და ჩვენი მონდომები და შესწავლით ეს უბანი გადავაშენეთ ამ საყდენი კედლებით. ანუ ესე უდგებით თემებს და ესე იმაშვები, თუმცა თელთფილის ამ 8 თვეში ვერ გავაკეთებით. და არის უბნები, მე მესმის, რომ ეგეთი უბნები ბევრია თბილისში და უნდა გავაგზავნოთ მუშაობა. რაც შეეხება გამკაცებულ პროცედურებს, მაგაზე მუშაობს არქიტექტურული სამსახური, მუშაობს სხვადასხვა სასწავლო, არის რაღაც კანონმდებლობა, რომელიც უნდა გადაიხედოს და რომელსაც უნდა შესაბამისი სამუშაოები ჩატაროს. მან ფიქრობთ, რომ ის ცვლილებები უნდა გატაროს? რა თქმა უნდა, ეს პროფესიონალები თუ ისაუბრებენ, ამას ჯობია ვიდრე მე, იმიტომ რომ მე არა ვარ. კარგი, და ბოლოს ვიდრე დაგემშვიდობებით, კითხავთ, მომდევნო დღეების გეგმა რა არის, უპირველესად მისაგვარებელი საკითხები. უპირველესი ჩვენი გეგმა და ჩვენი საზრუნავი არის ის, რომ ადამიანები, რომლებიც ასე დარჩნენ სახკარის გარეშე, ამ ადამიანებზე ვიზრუნოთ. პირველი ის, რომ ჩვენ მაქსიმალურად ხელი შევწყოთ იქ, სადაც არიან, რომ იყო ნორმალურ პირობებში, თუმცა მაქსიმალურად მალე მოვახერხოთ ის, რომ ეს ხალხები ახალხალი დაბრუნდეს თავიანთ სახლებში, ან ახლა სახლებში. ახალ სახლში, ახალ სასტუმროში არიან, ხო ბატონო ბეკა? სასტუმროდან იმ ახალ სახლში, რომელსაც სახელმწიფო შეუძლეს იქ გადავა, თუ არის ვთქვათ რაღაც შუალედური ვარიანტი, ვიდრე ახალ სახლში გადავლენ კიდე სადღაც. შუალედური ვარიანტი არის ის, რომ ქირით გავიყვანოთ ეს ადამიანები დროებით, სადაც სასტუმროში ხა მოგესწრებათ, რომ გასკურა რა აქვს თავიანთი, ეს მაინც რაღაც სასტუმროში, ანუ ოჯახური პირობები მაინც. მაინც არა და ვაქვს მუშაობთ იმ თემაზე, რომ ჩვენ გავიყვანოთ ეს ადამიანები ქირეთ, სადაც ცოტა უფრო გზელოდი. ეს რავადებში მოხდება და ახლა. აი ხა უახლოს დღეებში, აი მესიაც მაქვს კიდევაც, ეგ ვინ ნახა ქირა, ვინ შეს ჩვენ უნახეთ, ვიზაც დასაუბროთ. მე არ მინდა რომ მე შევთავაზოთ და აქ წახვალ. მე მათთან ერთად ჩვენი განყოფილება, სპეციალ სოციალური განყოფილება მუშაობს და მათთან ერთად ჩვენ მოთოლიერებს ბინებს და მათთან ერთად გასულებას ვიღებთ. რა თქმა უნდა, ეხა საბურთალოს გლანში ვერ გავუშვებთ, იმიტომ რომ სკოლაში აბდადის ბავშვი ადაპტირებული აქ არის და ასე შემდეგ და ვცდილობთ რომ იგივე ახლომახლო ლოკაციებში გასაგები. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ მოხვედით. საბურთალოს რაიონის გამგებელი ბექა მიქაუტაძე იყო ჩვენი სტუმარი და მოხალისეებთან ერთად დავბრუნდებით გადაცემის მეორე ნაწილში.